ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნულ ცენტრში წლის შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა. საღამოზე ახალგაზრდა მხატვრებმა ვეფხისტყაოსნის მოტივებზე შექმნილი ნამუშევრები გამოფინეს. მათ გადაეცათ ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრისგან სპეციალური საჩუქრები. ღონისძიებაზე ასევე მთელი წლის მანძილზე ცენტრის პროექტების მხარდაჭერისა და პოპულარიზაციისთვის ტელეკომპანია იმედი დაჯილდოვდა. გვაქვს 2014 წელს განხორციელებული პროექტების ანგარიში საერთო ჯამში 9000-მდე ბენეფიციარი ყავდა და იმედი გვაქვს რომ მომავალ წელს ეს ცხრა კიდევ უფრო გაიზრდება. Ბევრი საინტერესო პროექტი განხორციელდა ერთი წლის განმავლობაში. მაინც ჩვენთვის ამ სიპისთვის ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრისთვის მნიშვნელოვანი იყო ბანაკის პროგრამა, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა მოსწავლეებში, სახეცვლილი, შინაარსში შეცვლილი აქცენტი მოსწავლე ახალგაზრდობაზე. ეს ის პროექტია, რომელიც ალბათ წამყვან პროექტებში შეიძლება ჩაითვალოს.